Marneulshi, amakhalisebeli ghonizebis parglebshi gaxsnen immunizatsiis punktebshi vaktsinatsiis protsesi aktivurad mimdinareobs. Am droistvis ateulobit adamiani aitsra vaktsinatsiis protses gaetsno Paata Imnadze, Justitsiis ministris pirveli moadgile da mkharis gubernatori. Vaktsinirebul mokhalakheebs svadasva sakhis upaso servizebs adgilzes tavazobs Justitsiis saministro. Mariam Lurtkipanidze guirtdeba Marneulidan pirdapir etershi. Mariam, kismet. Ora samde adamiani uka aitsra Marneulis meriastan moqobil vaktsinatsiis punktebshi dilidan sakmaod magali ak mokhalaketa aktivoba ris gamo saciro gaxda damatebit moeqot immunizatsiis kide erti sirtse ak musuli adamenebi aboben rom tsgavsi tsamakhalisebeli ghonisebebi gansakutrebit mishnalovani aris vaktsinatsiis protsesis metad gaphartuebistvis adamenebs ki vints ak aitsrebian justitsiis sakhlis mobiluri jgupebis servisebze khelmisatsnomobas upasots tavazobs rogorc gairpo qolaze didi motkhovna covid pas Sada Piradovis Motomobazia, that's well as a Nishnovania, Amgonisia, Bashim, Samets, Sada Silabul, Mokalakabis, Monatilo, Besat Mod Magalia. Evan Delma, Axiom, Tavis, Mizans, Miaxia, Rogesaneva, Sakatolos, Taurobas, Talian, Sori, Argi Gadat Patileva Konda, Imitis Rom, Asak Obrivi, Riskis Kone, Adamianebi. Popilipren uprometat motivirebulebi da miegot pirvelive vaktsinis shemdeg 200 lariani danamati. Ai am qvelaperma da im gatvlilma nabijebma imushava Marneulshi dilidan ძალიან დიდი აქტიობა. ჩვენი მხრიდან თითოეულ ათრილ მოქალაქეს ადგილზევე მობილური იუსტიციის სახლების მეშვეობით თავაზობ მომსახურებას ნებისმიერ მომსახურებას სრულად უფასო. Და იმედ გამოვთქვამ, რომ ეს იქნება დამატებითი წახალისება. Vaccinations is a lot of საკმაოდ მაღალი არის და ამ წუთისათვის ყველაზე მოთხოვნადი მომსახურება არის პირადობა ან პასპორტი. ძალიან ბევრ პენსიონერს ხედავ დღეს აი ამ ათეულობით ადამიანი უკვე აიცრა, კიდევ არი ადამიანები ვინც ელოდებიან თავიანთ აცრას და პრინციპში ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ რომ თავარი იყო რომ ადამიანებამდე მისულიყო ყველა ის ინფორმაცია. Აცრა მანამდინაც მინდოდა, მაგრამ ეხლა გავიგერო აქცია მიმდინარეობდა თანსაჩუქრებით რაღაცეებით მღიარულება იყო და წამოვედი მინდა რომ ავიცრა ავიცერი ძალიან სასიამოვნოა ყველას მოუწოდებ აიცრან მოხუცებმაც ახალგაზრდებმაც ყველამ და იქნება ჯამრთელი ხალხი ქვეყანაზე